Eurocavșiri specialuri წარმოადგენელი სამხრეთ კავკასიაში საქართველოს ტოვებს. Პიტერ სემნოს მანდატი 28 თებერვალს ეწურება და თბილისს სწორედ ამ დროს დატოვებს. Მანამდე კი საკუთარი ხუთწლიანი მუშაობა შეაფასა. Მან აქცენტები საქართველოს საგარეო და საშინაო პოლიტიკის საკითხებზე და მომავალ 2012 წლის არჩევნებზე გააკეთა. Როგორ აფასებენ ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენლის მუშაობას ქართულ პოლიტიკურ სპექტრში და გაუქმდება თუ არა ევროკავშირის წარმომადგენლობა სამხრეთ კავკასიაში? ნანუკა იორდანიშვილი არკვევდა. Şema Jamabel briefing-ze Evrokavşiri specialurma tsarmomadgenelma Piter Semnebim sakartvelos shide da sagareo politikaze isaubra. Da aghnishna rom Evrokavşiri mnishnelovnad daekhmara sakartvelos krizisebis mogvarebashi. Misi azrit konfliktebis gadasatsqodat sakartvelom Abkhazetsa da samkhret Osetshi mtskhovreb mosakhleobasan dialogi unda daitsqos. Semnebim khazi gausva Rusetan dialogis autsileblobasats. Sakartvelos uakhloesi momavlis gamotsovat ki 2012 tslis archevnebis demokratiulad chatareba daasakhla. Rachei heba ocupația asta მთავრობის მიერ შემუშავებულ დოკუმენტს ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებით, ევროკავშირის სპეციალურმა წარმომადგენელმა ამ შეკითხვას დიპლომატიური პასუხი გასცა. Უფრო მეტად მნიშვნელოვანია, როგორ წარიმართება პროცესები. Საქართველოს მთავრობის გეგმაში ბევრი დადებითი მომენტია. Აუცილებელია ორივე მხარე დათმობაზე წავიდეს. Კონფლიქტის მოსაგვარებლად რუსეთთან დიალოგი საჭიროა. Piter Semnebis ხუთწლიან მუშაობას დადებითად დაფასებენ მთავრობისა და საპარლამენტო უმრავლესობის წევრები. Მათი თქმით, Piter Semnebi ხელისუფლებასთან კოორდინირებულად მუშაობდა. Ნინო კალანდაძის თქმით, დიპლომატმა პოსტი როტაციის საფუძველზე დატოვა. Ჩვენ Piter Semnebis საქმიანობას რასაკვირველია პოზიტიურად ვაფასებთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს მოლაპარაკების საგარეო გახდებოდა, ჩვენ რომ უკვე ყოფილიყავით მისი საქმიანობით, იგი თავის კომპეტენციის ფარგლებში ასრულებდა და თავის შესაძლებლობების ფარგლებში ასრულებდა თავის საქმიანობას, ჩვენთან კოორდინირებულად მუშაობდა საქართველოს მთავრობასთან, ისე როგორც საქართველოს პარლამენტთან, შესაბამისად ჩვენ რასაკვირველია პრეტენზიები არ გვაქვს. Მან ხელი შეუწყო საქართველოსა და ევროკავშირის მის ცალკეულ ქვეყნებს შორის დიალოგის ინტენსიფიკაციას, რაც შეეხება თვითონ ბატონ Semnebis ის აქტიურად იყო ჩართული ყველა კრიზისულ ვითარებაში, რაც საქართველოში იყო, თუ საშინაო საფრთხეების თვალსაზრისით და საგარეო საფრთხეების თვალსაზრისით და მე ვფიქრობ, რომ მისი როლი არის პოზიტიური, იმიტომ რომ მან დიდწილად ხელი შეუწყო ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის კონსტრუქციული დიალოგის გაჩენას. Ოპოზიციის წარმომადგენლები პიტერ სემნების იმ ყურადღებისთვის უხდიან მადლობას, რასაც ის ქვეყნის პრობლემებთან დაკავშირებით ამჟღავნებდა. Თუმცა ამბობენ, რომ წარმომადგენლობას შედეგიანი მუშაობისთვის მეტი ბერკეტი უნდა ჰქონდეს. Ძალიან რთულ პერიოდში მოუწია პიტერ სემნების საკყოფნამ და ეს ყოველთვის იყო ჩვენი ქვეყნის გვარდით. Ეს იქნებოდა 7 ნოემბერი, ეს იქნებოდა ომის პერიოდი თუ სხვა. Мы, როგორც სახალხო დამცველს, ქონდა ძალიან მჭიდრო ურთიერთობა და მუდმივად გრძნობდი მის ყურადღებას და მის თანადგომას და აი მართლა დახმარებას ყველა საქმეში, რაც კი მჭირდებოდა პირადად მე, როგორც სახალხო დამცველს, ისე როგორც უყურებდი, რას აკეთებდა ის ზოგადად ქვეყანაში დემოკრატიული პროცესების გაუმჯობესებისთვის. სამწუხაროდ, ჩვენი ხელისუფლება აღმოჩნდა ბრმა და ყრუ იმისთვის, რომ მიიღო ის გამოცდილება, გაეზიარებინა ის გამოცდილება, ის რჩევები, რასაც პიტერ სემნები, როგორც ევროკავშირის წარმომადგენელი, სთავაზობდა ქვეყანას. Მადლობის მეტი ამ ადამიანის მიმართ. Არაფერი გეთქმის, ყოველთვის მაღალი ინტერესით და ევროპულ პასუხისმგებლობრივი შეგნებით იყო ჩართული ამ პროცესებში, რომელსაც ჰქვია საქართველოს დაახლოება ევროპასთან. Სასურველია ის საშინაო თავალებები, რომელიც ჩვენ გვაქვს ევროპასთან ურთიერთობებში აღებული, გაცილებით უფრო მეტი პასუხისმგებლობი თავად მოვაგვაროთ და ამ პროცესში თავის დროზე ბატონი სემნები აქტიურ როლს თამაშობდა. ის ამოცანები, რაც ევროკავშირს ჰქონდა გაცხადებული საქართველოსთან მიმართებაში, პრაქტიკულად ვერ იქნა მიღწეული. Ეს ვერც მშვიდობის და სტაბილურობის თვალსაზრისით, კონფლიქტების მოგვარების კუთხით და ვერც დემოკრატიის ხარისხის გაზრდით. ამაში, ამ ნაკლოვანებებში რამდენია ბატონი პიტერის სული და რამდენია თავად ევროკავშირის პოლიტიკის ხშირად მოუქნელობა ან დაგვიანებული რეაქციები ან ნაკლები ინიციატივები, ეს ცოტა უფრო ფართომსჯელობის საგანია. ჯერჯერობით უცნობია, გაუქმდება თუ არა ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენლობა სამხრეთ კავკასიაში. Თუმცა ექსპერტთა ნაწილი ოპოზიციის მსგავსად მიიჩნევს, რომ ევროკავშირს საქართველოში საკუთარი შესაძლებლობები არ ამოუწურავს. Და ამ ინსტიტუტის გაუქმება კი არა, გააქტიურებაა აუცილებელი. სოსოცინცაძე კონფლიქტურ რეგიონებში ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის შეშვების აუცილებლობაზეც საუბრობს. მისია უნდა გააგრძელოს მუშაობა. ესე იგი, გაუქმებაზე, ლიკვიდაციაზე, რო ვთქვათ, ხლა საუბარი დღეს არ არის, ვინაიდან თვითონ ბატონი სემნებიც და ვთქვათ მისი შტაბინაც აცხადებენ, რომ შეიძლება სხვა ფორმატში, როგორ გააჩნია აქ აი თანამშრომლობის რა რეჟიმზე დაიყოლიებენ რუსეთს.
რუსეთი თქვა როგორ დათანხდება ამას, იმიტომ რომ თუ ევროკავშირს დამკვირვებლებს არ ექნა უფლება კონფლიქტის ზონაში, აფხაზეთში შესვლის, ასევე ცხინვალის რეგიონში შესვლის, მაშინ ბუნებრივია მისი მოღვაწეობის მარგი ქმედების კოეფიციენტი ძალზედ შემცირდება. Vin șesul Peter Semnebis, Anca Ucmde Batuara, Samhret Caucasia și Eurocaușiri special urit Zarma Matgenloba. Eșcergi robit Briusel și Mșelobis Sakania. Eurocaușiri Zarma Kotneba special urit Zarma Matgeneli, Samhret Caucasia și Orieta Summit Lis Iblisi Danișnes. Orieta Exitlian Eurocaușiri special urit Zarma Matgeneli, Samhret Caucasia și Peter Semnebia. Zarma Matgenlobis Mtavari Mizanic Veganeși, Democratii Uli Reformebis Hoșetroba, te complicte bismogoreba și Dahmareba.